მოგესალმებით მეგობრებო, დიდი ხანია ვიდეო არ დამიდია. დღეს ვიღებ ჩემს ძმასთან ერთად მესამე. გამარჯობა. და ოგვითხრა ამ თამაშს რა ქვია? Blox Loot ქვია. და აქ რა უნდა გავაკეთოთ ახლა? არ ვიცი, ნუ მოკლედ არ ვიხარ. წამა ერთად მოკლედ. ოპა. მეც. აბა ამას ნახოთ. ქვემოთ ლეველები წერია. აა ხო, ახლა შემოვჭინი და 50 იჭმი ვარ. PKX დავდე რაღაც. წამო, მეცა. მეც დავაგდე. PKX. წამო, აბა ის მოკლათ. გამოყენება შეგვიძლია, წამო ის მოკლათ, აბა წადოთ. ვი? აი ის იქი დასპაუნდა. მაინტერესებს დააგდებს. ერთმანეთს ვაკლებ. ჩემზე მეც აკლებ, შეგვიძლია. ამდენს აკლებ. აა. არა უშავს. უშავს, თან ძალიან. მოდი. აუ, ამას ვერ მოკლავთ მეგობრებო, წამო გვირჩენია ლეველები ავიქაჩოთ. და ლეველები ავიქაჩოთ ხო ლუკა? აუ, რა ავიქაჩოთ. შენ გრამატიკას მე რა ვუთხარ? მადლობა ლექს. მადლობა უმოპასება. და შემდეგში დაგვიწერეთ რა გადავიღოთ ერთად. ან მარტო. თუ თამაშის ვიდეოები მოგეწონებათ, კიდე გადავიღოთ. ოპა, ორი ლეველი გავხდი. და ლექსო, ეს რისთვის ახო არ იცი. ეგ ვაში რა არის? წავნახოთ აბა. აი, ის თუ დავუგე რაღაც. აქედან აძლიერებ ლექსო. რა ის? ამებს. მე რაღაც ჩესპლეიტი დავუგე. ხო, ოპა, აქ ისა. ლექსო. ლეველი აქ შედი. მაგის ქვემოთ. აი აქ. აქ თურმე აძლიერებ. ეხლა გავაძლიერებ. მე ძალებს მოვუმატე. მე ძალები მოვუმატე ეხლა. შეგვიძლია ვაკეთებ. აქ ბიჭო, ორი ერთნაირი თუ გაქვს, მე მგონი დასაინჯადებელია და მაგითო და უფრო ბევრს აკლებ ალბათ. მე უფრო ნელი ვარ, ეგ საიდან გადააგდე უცბად? აა, ორი მოპარე და რაღაც ორი დამიგდე. 21-ს ვაკლებ შენ? 17. ფიქრობს გაძლიერე შენი? ხო, რაღაცა გაძლიერებაო და. მე სამ ფიქრს მოკლე. გაძლიერე, მიდი. ჯერ რა ამ ფიგის მოკლე. აუ, ბრონი ამაღებინე რა. მოდი აკლებ. აუ, შემაფუთხა. აკლები ერთგვაროვნება ძმა ამ თამაში. რა ვიცი, შემაფუთხა მე როგორც გავიგე. ოპა, ეხლა უნდა მოკლათ ქათმები და უნდა ვიქაჩოთ ლეველები. მეგობრებო, რა უნდა მithქვა? ოპა, 30 ვაკლებ უკვე. 30 აღო? რატომაც არ ვიცი. ბიჭო, ხო, რა უნდა მეთქვა? იმ დროს კი თუ კიდე დაწერე, ხო ვითამაშო და ერთად კიდე გადავიღოთ რა. მე ხა კლავ და მე რა გავსადოთ იმის მოკლაც. ჯუშ არა მგონია მოკლაც. არ აკლებს ის. არა? არა. აუ მეო ვაკლებდი, არ აკლებდა და. ოპა, ბრონი მეც მაქვს. ბაჭო. აა, მაღალი ბრონიო. აა, ვაშენ სულთი არა ვახიოთ რა. არა. არა, კაცო, მე ლეველებს გაჩავ. კაიტო, ხო არ მატყუე. 4 ლეველი წამო, აბა გული გავაძლიეროთ. მაგარი გული. ეხლა მაქვს 124. 14. მე მაქვს 100. ბიჭო, დაეჩანთე და დაჩაინტება, ანუ დაჩაინთება. ო გააძლიერო რა შეგილია და რატო არ შვები? რა ვაკეთე მე? ნეტო საინტერესოა. ჩემია, გადი. ნუ მე მინდონა რატო ამან. შენი აზრით ეხლა აქ მარტო ეს იქნება? რა. ანუ ეს, ანუ ეხლა ხო ვართ აქ. და მარტო ეს არიერი იქნება თუ უფრო ძლიერები 1000 ჯერ. მარტო ეს უნდა იყოს ერთი და. ოპა, ბრონი, რა მინდა? რატომ ახებდი? არ ვიხებ. მოდიოდა და ეს ჩემი, ესა, ეს ჩემია. რა. რა მინდა? არაფერი, კაი მე. კაი რა ალექსო. შენ რა გინდა ძმა? რატომ მოხვედიო? შემია მე. შენ რა გვინდა მე? აჰა. იმას შორტ იმას რა ქვია? სპიდ რან. ჩემს უზომორეს იყოფი. კიდე მაგას რა ჯობია? აუ ნეტო ამეებს როდის მოყვართ ერთ დარტყმაში. არ გინდა? არა. კაცავს მე ერთ დარტყმაში კვლავ უკვე. მე. ოპა მეხუთე ლეველი. მეხუთე ლეველი? ია. შენ რაღაც ლეველებში მისე. 41-ს ვაკლებ. მომიწონე ეს თამაში. მეც. კიდე გადავიზრდ, თუ დაწარე. აბა ვნახო აი ამას ვკვლავთ. ოპა, მოდი ვკვლავთ ლექს. არ მინდა. აქ შეიძლება რამე კაი დააგდოს. ეგრევე ეკაჩო არ მინდა. მე ამას მოკლავ, რა ვიცი. და არაფერი არ ამახი ამაში. მაშინ რას აგდებს იცი? რა ვიცი, შეიძლება კაი გავარდეს. მაღალი ისაა და რა ვიცი. პროსტა არ იტყვევინება ეგ ტეხას. ტეხას რა იტყვევინება? ხო, რა უნდა იტყვევინებოთ ეს. მოდი დამეხმარე თუნდა. რა მაშინ მარტო მოკლა. რამდენი აქვს ამას სიცოცხლე ნეტა? ოპა, 200 გამიხვდა ეჭვი. ეგ არ მომწონს. ნახევარზე ჩამოვიყვანე. აბა. დაჟე უფრო დაბლა. მოდი ვარ. კაი ბრატ, ეხლა რა პონტია? რა გინდა ძმა, შენ რამეს გიშავ? მე ვკლავ და მერე შენ მახევლუც. აბა რა, 64 ძმა. არ მოკლავ. მე ამას რა გინდა გათიშ. კაი, მართლა არ ამახიო. არა. საერთოდ. ნუ კაი რა, ეგრე არ მოსულა. არ მოსული პონტია. ბიჭო, ამას რამდენი აქვს HP? ლექსო, იმას უყურე იქ რაც დასპონდა. იქ გაიხედე. ჩასაცვლელიო. ზომბი. ეს ვინა? რაღაც დასპონდა ევოკერია. ალბათ ძლიერი იქნება. ბოსიას ვითომ? სპიდრან, სპიდრან. შილდი ამახია? შილდი იყო? ხო. ე შილდი. ე. ე შილდი. ე. აკლე მისგან მიცავს არ მომხვდეს. არ მომხვდეს და გამტყიბოს. წამოაკლე მეთად მოკლედ. ვერ წამე ამას მოკლავ უცბად. ანუ საგუშ. 51. შენ ეგრევე ცოტა ვაკლებ. რა? ეგრევე ცოტა ვაკლებ. შენზე ბევრს ვაკლებ? არა, მე 51 ვაკლებ. მე უფრო ბევრს ვაკლებ. ჯიგა, როგორ მახი? არაფერს. შენ აგახიე? თავი კი. მე პროსტა ვკლავ ეს კაი თამაში. ამას უყურე. მაცეზე. გოლდის. გოლდის ხოლმე არ ვარ სად რამდენ ლეველს ნახე. მინი ნახე. 91 ვწიდაც დაუხურია. აქ იქ ნეტა? ქვემოთ ჩავიდა. ალბათ ქვემოთ რაღაც. ზომბის უკვე მაგარა. ის მოკლო ზომს. აა, მოკლა? მოკლა, აი, რაღაცები თუ გინდა. ხო, აბა რა. აი, რა. ეგ უნდა აღარ აუხო და სლაიმი და ღამურავი. აქ რაღაც ლეჯენდარია. ავიღე. რა არის? ხუთ ცუდი იყო. აუ, ცილეველი უნდა. შენ რაღაც 10. რამდენზე ხარ? 6 შენ? 6. წამოესაქმე ერთად მოკლედ. მე და რამდენს არის? ნახ. 53 ვაკლებ მე. მეც. მიდი. მე ფარი მაქვს. ფარი ნახე რა კარგად. უფ. ზემო კიდე. გაჩა ამას ეს მე ვერ მოკლავ ახლა. ერთიო დამარტყეს მოკვდები. 216 რა. რა ვქნია? მოდი ბიჭო, შედი რისთვის გაქვს? მოდი, გაიწე, გაიწე. გაიწე. მიდი ურტყო. ურტყო. აუ, მე მოიგ. რომ მიდაგდო? არა. აა. მალია. ეს რომელი რაღაც ყოფილა? არ გვერდზე. იქ ქვემოთ რეებია კი ნეტო. ქვემოთ სლაიმი და ხამურა დავინახე მარტო. არა, მან არ ვამბობ. აი, გამოდი. მან. ხო. არ ვიცი, არ სამიჩვენებს. აუ, ამან ერთად მაშინ გავკლავდი. 55 ვაკლებ მე. გავიგე. რამდენ ლეველზე ხარ? 6. 7. 7 ლეველი მეც მინდა მაგრამ რა არის ჩემი ფეხის თითი როგორ. ჩემი ფეხის თითი. წამო. მაცა ძმა შენ შილდი აქ და ვერ ვიხილები მე და. შენ შილდით თაც ვერ ვიხილები შილდით. შილდით პროსტა ამის დარტყმას კვლავ. ამის დარტყმას კვლავ არა ია. ოპა. სპიდრან. ეს მე უნდა ვაკვლავ. ფეხსაცმელი კაია? კი, რა მოსწრაფ. აი, 7 6 7. რა, მოდი, შენ უკინდა. აი, ვიცი ყველა დაიქრინჯებს, არა უშავს. ნეტო მაგ ლეველზე როდის ავალთ? შემოგეშიდე რა. რავი რა. ვა, შემთხვევით გინდა ამ სხვაგან შევედი. რაღაც მოვევიდა რა და შემთხვევით სხვაგან შევედი. ეს ზემოთ რა არის ლექსო? სეიზონ. აწერია. ცხვერი და სპაუნდი, ახლა შევედი აქედან ჩემი. მაგრამ ფეხსაცმელი ჩემი იმაში. ფეხსაცმელი იყო შენ. რამდენს აკლებ? არ ვინება. 63-ს ვაკლებ მე. 67. ძმას არ ჯეროდა და ჩემ ტელეფონში შემოიხედა. სად გაგვირბის, მოდია. ეხლა მე მგონი 9 ლეველზე გადავალ. 8 ლეველი ხარ? მალე უნდა მოკლათ ეს ვასილექსო. მალე რაღაც მომოკლათ. ეს ჩემია. ისე ჩემია. ნა. მორჩ. თავი არა, ეგ შარვალი დავაგდე ახლა. ხო, მე თავი დავაგდე. მე ახლა ფეხსაცმელი მინდა. მინდა არ მოკლა ხო? მერე წამო აბა ზომბი ერთად მოკლათ. აუ მეზარება მის ამში დავუსვათ რა. აი. მოდი იგივე ადგილას მოდი სადაც დასპაუნდით მალე. ახლა ნერვა მოვა სპეციალურად. მალე მოდი. თურმე თამაში არ არის. მეგობრებო, რომ დღეს მარტო ეს მოვასწარით, მერე კიდე გადავიღებთ და კარგად. და ლაიქეთ ვიდეო.